ტაო-კლარჯეთის ქართული ციხე-სიმაგრეები, ასე თქვია, სამტომეულს, რომელიც საველე ექსპედიციების შედეგად მოპოვებული მასალის და სხვა სამეცნიერო წყაროების შეჯამებით გამოიცა. თემაზე სასაუბრო სტუდიაში გვესტუმრა პროექტის ხელმძღვანელი შოთა რუსთაველის, საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი პროფესორი ჯაბა სამუშია, დილამშვიდობის. წიგნი, რომელიც ხელთ გიჭირავთ, ეს არის სამტომეული. ციხესიმაგრეები ქვია და ციხესიმაგრეებთან დაკავშირებით კიდევ ვიკითხავ დეტალურად, მაგრამ ჯერ გითხარით, რამდენი წელი მოანდომეთ და რამდენი ადამიანი მუშაობდა ამ თემაზე, იმიტომ რომ ტაო-კლარჯეთში ასეთი სამტომეულის გამოსაცემად მასალების მოძიება არც ისე მარტივი ამბავია. უპირველესად დიდი მადლობა, რომ ამ პროექტით დაინტერესდით. ეს არის პროექტი, რომელიც 2014 წელს დაფინანსდა რუსთაველის ფონდის მიერ. მე მაშინ რუსთაველის ფონდში როგორც გრანტიორი, ისე მასვით მონაწილეობდი და საკმაოდ დიდი ჯგუფი იყო. აქ შედიოდა როგორც ისტორიკოსები, ასევე ცალკე ხელოვნებათმცოდნე, იყო არქიტექტორი, რომელმაც ჩაატარა თლიანად ძეგლების აზომვა, მხატვარი, თურქოლოგი, ასე რომ ჯგუფი იყო საკმაოდ მრავალრიცხოვანი, იმიტომ რომ თვითონ მოცემულობა თუ რა უნდა გვეკვლია, ეს არ იყო ასე ვთქვათ ადვილი საკითხი, იმიტომ რომ მანამდე ციხესიმაგრეებს ნაკლები ყურადღება ეთმობოდა. სხვათა შორის, რამდენი წიგნიც გამოცემათ ჩვენ გვინახავს, რომელიც სურათებულია, ანუ მას ახლავს ფოტოები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ეს ძირითადად რჩება ფოტოების დონეზე. აი აზომვითი, რომელიც საბოლოოდ აღმოჩნდა დღეს ამ დავით გარეშთან მიმართებაშიც განსაკუთრებით სენსიტიურია ეს თემა, აზომვითი ნაწილი, რამდენად არის აი ეს გაზომილი აზომ, როგორი იყო თავის დროზე, რომელიღაც საციხე კოშკი, დღეს როგორ არის, გვაქვს ასეთი მონაცემებიც? ამ ასე ვთქვათ მონოგრაფიის ფარგლებში სწორედ ეს სამუშაო ჩატარდა. მთავარ სამუშაო სწორედ ის გახდათ, რომ უნდა მომხდარიყო თითოეული ციხის აზომვა, ზუსტად ჩვენება, თქვათ, რა არის დღემდე შემონახული, რა სიძველები არ, როგორია, თქვათ, გალავანი, როგორი, რა თქვათ, ზომებშია დაცული ის სამწუხაროდ ჩვენ არქეოლოგიას ვერ ვთქვათ, ვერ ვაწარმოებთ, თქვენ მოგეხსენებათ, ერთადერთი ძეგლია ფაქტობრივად ტაო-კლარჯეთში გათხრილი, არქეოლოგიურად შესწავლილი, ეს არის სათლესიხე შავშეთში, დანარჩენ ძეგლებს სჭირდება არქეოლოგია, მაგრამ დღეს არსებული სიძველები უნდა ყოფილიყო ერთგვარად ასე ვთქვათ დაფიქსირებული, იმიტომ რომ ყოველწლიურად ჩვენ და სამწუხაროდ თითოეული ძეგლი ნადგურდება. ეს არის ბუნებრივი პირობები თუ თვითონ მოსახლეობის მხრიდანაც, იმიტომ რომ არის შემთხვევები, როდესაც აი ამ დამუშავებულ მასალას სამწუხაროდ იყენებენ ხოლმე სამეურნეო და საკუთარი ინტერესებისათვის. აი თავდაცვის კითხვა მითხა გავაგრძელა, აი მაგალითად აქ არის კალმახის ციხის გეგმა მოცემული. ანუ ეს გეგმა ახლა რაც გოდერძი მკითხა, არსებობდა ეს გეგმა თუ ეს უკვე ახალი ინტერპრეტაცია? არა, ეს არის ჩვენი ექსპედიციის გეგმაა, ეს არის აი ის, რასაც ახლა კალმახის ციხეს ისე თქვენ ნახავთ რომ მიხვიდეთ, ანუ ეს გეგმა კიდევ არის საგამომცემლო გეგმა, არსებობს სამეცნიერო გეგმა, რომელიც თითოეული ზომებია მითითებული, თქვა, აი რამდენ მეტრში რა გალავანის ნაშთია დარჩენილი, ის გალავანის ნაშთი თქვა რამდენი მეტრია, იმიტომ რომ ყველა გალავანი ერთნაირი არ არის, სად სათოფური იქნებოდა თუ სად, ასე თქვა, სხვა სახის ამბროზურა გაკეთებული. შუმატევადის ამუშაოა და რამდენი ხანი მოგიწიათ ვი გადგილზე ყოფნა? დაახლოებით 3 წელი მუშაობდა საველე, 3-4 მეოთხე წელსაც გადავიდა ექსპედიცია. ეს იყო 7 ექსპედიცია, რომელიც ჩატარდა, თითქოს ორკვირიანი ექსპედიციები და შემდგომ უკვე დაახლოებით მთლიან 5 წელი მოგვიდა. რატო ჯაბა, ტაო-კლარჯეთში ძირითადად ჩვენ საუბრობდით ამ შესახებ, ეკლესიები უფრო იყო შესწავლილი ვიდრე ციხესიმაგრეები. კიდევ ბევრი სამუშაო, ანუ ელოდებით კიდევ ახალ აღმოჩენებს? აი მაგალითად ჩვენი იქ ყოფნის პერიოდში, როდესაც ჩვენი ექსპედიცია იყო, იგივე აქ ზუსტად კალმახის ციხესთან, ზუსტად კალმახის ციხესთან არის აღმოჩნდა, იმიტომ რომ ჩამოინგრა, ჩამოწვა მიწის ასე ვთქვათ ნაწილი და აღმოჩნდა ქვაბული ასე ვთქვათ ეკლესიები. აი ჩვენ რომ ჩავედით, ეს ეკლესია არ იყო შესწავლილი, ხოთაშო ჩვენმა ექსპედიციამ ასე ვთქვათ აზომვა და აზომვითი სამუშაო ჩაატარა, შესწავლა განახორციელა ჩვენი ექსპედიციის წევრმა ნინო სილაგაძემ ამ ასე ვთქვათ ეკლესიებისა. აი იქ
იმ მომენტში აღმოჩნდა მაგალითად აი ეს ასე ვთქვათ ეს ეკლესია. მე აღარ ვლაპარაკობ ციხეებზე. რა თქმა უნდა, მარტო აი ამ პროექტში ვერ შევიდა იმის გამო, რომ ფიზიკურად ვერ ავედით, იმიტომ რომ შესაძლებელი იყო ასვლა უბრალოდ, არის ის რომ დროს ვერ დახარჯებ. ძალიან გამოზომილად ჰქონდა დრო და არის რამდენიმე ციხე, რომელსაც სპეციალური აღჭურვილობით უნდა ახვიდეს. ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა, ერთი რამე მინდა დავაზუსტო კიდევ. პრინციპში 16 აყაიშვილმა, როდესაც აღწერა ტაო-კლარჯეთი, იქ ძირითადად ეკლესია მონასტრებზეა და ნაკლებად არის ციხე და მარტო 16 აყაიშვილი არა, მომდენო პერიოდის ექსპედიციები ძირითადად ტაო-კლარჯეთის ეკლესია მონასტრებიც და ჩვენც ძირითადად ესენი ვიცით. რამდენად იყო შეთანხმება არსებობს, რომ თქვენ შეგიძლიათ ექსპედიციები ასეთი მესმის რომ არქეოლოგიურ გათხრებს ვერ აკეთებთ. თურქულ მხარესთან ამაზე შეთანხმება არის თავიდანვე თუ უბრალოდ მიდიხართ როგორ ისტორიულ მხარეში? ბატონო გოდერძი, მიცის ეს გამოცდილება აქ თურქეთში ყოფნისას რაც ნიშნავს იქ მუშაობა. ჩვენ ახლა ბჭყალებში რამდენიმეჯერ დაგვაპატიმრეს კიდევაც. კი ბატონო. ბუნებრივია. იყო იქ თქვა ჟანდარმერიაში გადაყვანა, იქ გარკვეული თქვა პრობლემების შექმნა, მაგრამ რაღაცა გარკვეული ეშმაკობა ვიხმარეთ. აჰა. და ეს ეშმაკობა მდგომარეობდა, რომ ექსპედიცია როცა ჩადიოდა ორკვირიანი პერიოდი, პირველი ჩვენ მივდიოდით ხოლმე აუცილებლად იმ რაიონის ხელმძღვანელობასთან, კულტურული ადგილობრივი მმართველობასთან და მათ ვეცნობოდით და მათ ვეუნებოდით, აი ეს უნდა ვაწარმოოთ. მაგალითად მგელციხე, რომელიც ზუსტად საზღვარზეა, მგელციხე იქ ჩვენო ჩავედით, დავიწყეთ აზონვა და დაგვადგა კიდევაც ჟანდარმები და ამოგვიყვანეს. ეხლა ყველაზე საკმაოდ ძნელია ამ ხელა ვთქვა სერპატინზე ჩავედით, მერე ამოსვლა და მაგრამ ნუ თავარი ის არის რომ სამი ტომი გვაქვს. სხვადასხვა მანდ არის ეს ფოტო, როდესაც ჟანდარმებს მოყავს ჩვენი ექსპედიციის წევრები და კი ბატონო, და სულ ბოლოს შეკითხვა ძალიან მოკლედ სამომავლო გეგმებთან დაკავშირებით, აი რა არის ფონდის აი მომავალი თვეების თუ ასე ვთქვათ დღეების გეგმა? ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი იწყება ფონდის ცხოვრებაში. 2020 წელს იყო გარკვეული წინათ პრობლემები, ნუ როგორც საზოგადო თელს მსოფლიოში პანდემიიდან გამომდინარე და 21 წელს ეს არის თვითონ ბატონი მინისტრის გადაწყვეტილება და პირდაპირ ეს თვა დავალებაც, რომ ყველა ის კომთავარი კონკურსი, რომელსაც ფონდი ახორციელებდა, რუსთაველის ფონდი ახორციელებდა, 21 წელს ჩვენ უნდა გამოვაწყოთ. ეხლა რა ფორმით მოხდება? უკვე თებერვალში დაიწყო კონკურსების გამოცხადება. გამოცხადდება აუცილებლად, მე მინდა საზოგადოებამ იცოდეს ფუნდამენტური კვლევები, გამოცხადდება გამოყენებითი კვლევებიც. რა ფორმატში იქნება ეს ყველაფერი, რა მოცულობით იქნება? ჩვენ მარტის დასაწყისში გვაქვს საერთაშორისო ფორუმი, სამეცნიერო ფორუმი ფონდის მიერ, ასე ვთქვათ, იქნება ორგანიზებული და აიქ იქნება გაცხადებული ეს დეტალები. ასე რომ ველით რომ ყველა მიმართულ მათ შორის როგორც მოგახსენეთ ფუნდამენტური კვლევებით, ისევე ახალგაზრდების, ისევე პოპულარიზაციის ნაწილში ყველა ის კონკურს, რომელიც ფონდს ჰქონდა, ყოველა შემთხვევაში გამოცხადდება. თუმცა პანდემიის შემდეგ იმედია, რომ თქვენ კიდევ გაემგზავრებით და გაგრძელდება ეს სამუშაოები ხო ტაო-კლარჯეთში, იმიტომ რომ ბევრია ისევ აღმოსაჩენი და ბევრია ისევ დასაწერი. ძალიან ბევრი. კი ბატონო, და აუცილებლად გამოეხმაურეთ ფონდის აი ამ გრანტებს, იმიტომ რომ ზუსტად ასევე მოიქცა ჯაბა სამუშია მაშინ, როდესაც გრანტის ფლობელი გახდა და აი ეს სამტომეული გამოსა, ხო მართლა? მართლა ესე იყო თავი. კი ბატონო, მოკლედ შოთა რუსთაველი საქართველოს ეროვნული სამეცნიერო ფონდის დირექტორი ჯაბა სამუშია იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა.